ხუთშაბათს 22 საათზე. სიდებმა სიძეს თურმე მანქანა სპეციალურად დაუმტვრია. მანქანა ისე იყო დამტვრეული, სახლში რომ მოვედი, სიდედს ერთი რაკაცრი არ ქონდა. რა შალავი მოსკენ? რეპერი დიდთავად ჯიმშერას კონცერტი ხელჩართულ ჯგუფში გადაიზარდა. რეპერმა მუსიკი გარეშე აგინა ხალხს. ტიმოტი დალტონი რა. მე დღეს ინგლისური რო ვიცოდე, მე კი არ მოვიდოდი, შენ მოხვიდოდი. ჩვენმა გელმა იხაროს და სხვაც გაახაროს. ალიბაბა და 40 ყაჩაღის ნაცვლად გეიმართება სპექტაკლი ალიბაბა და ჰა-ჰა 12 ყაჩაღი. აბა როგორ გავატაროთ ეს ახალი ნიუსი? კანიე ვესტის დამღერი გავრცელდა ვით ვირუსი. ბადა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.